schedauți Irakli Garibashvili media standard. Că bătoi Irakli media se gândește că înghelului primul cu interesat, როგორც pozitiva usaptkhoeba, ეს ტრებოდნენ ევროკავშირის მთავარი გზავნილები, ბატონო. ჩვენი მთავარი გამოწვევა დეოკუპაცია და უსაფრთხოება, რა იყო თქვენი მთავარი გზავნილი თხოვნა და ის დიდი მადლობა. Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ძალიან წარმატებული, მე ასე ვიტყოდი, ძალიან შინაარსიანი შეხვედრები. Ну, განხილვის თავარი თემა ბუნებრივი თქვენ გესმით ძალიან კარგად, რომ იყო უკრაინა და ომი უკრაინაში, რომელიც არ ჩერდება და არავინ არის როდის დასრულდება, ეს არის მთავარი გამოწვევა. Ucrainis garșemu, dacă ne gândim din are, usar tchovibis, riske berumelic, șekmna amoma, to rumelic are zgadam debi, a se tchovibis, teli europistui, zdam teli regionistui. Sta bune brevi, este tchovibis, rumelic are zgadam debi, a se teritoriul probleme bi, a se tchovibis, usar tchovibis, probleme rumelic zgadam chuen, zgadam tchovibis, rad cum unde, zormagada, samagadari, supro, zgadam debi. Mi-a se vem conda, mi-a se monacileuba, გვალი მაგის ფორმატში, რომელსაც გაუკეთა მოდერირება, გაუკეთა მოდერატორობა, გაუკეთა ბრიტანეთის პრემიერმა და პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა. Აქაც განხილვის მთავარი თემა იყო უსაფრთხოების საკითხები. Მე კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ სამწუხაროდ აგვისტოს ომის შემდეგ მაშინდელმა მსოფლიომ და მთელმა საერთაშორისო თანამეგობრობამ არასათანადო ყურადღება მიაქცია ამ ომს, ჩვენ ომს, რომელმაც გამოიწვია ჩვენი ქვეყნის 20%-ის ოკუპაცია და მას შემდეგ მოგესალმებით რუსეთმა სამხედრო ბაზები განათავსა ჩვენ ტერიტორიაზე. Და მე მათ უთხარი კიდევ ერთხელ ჩვენს ევროპელ კოლეგებს, რომ ეს იყო შეცდომა, რომ არ მიექცა სათანადო ყურადღება აი ამ ოკუპაციას, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის დროებით ოკუპაციას. Და ასევე მე მათ უთხარი, რომ სამწუხაროდ მაშინ არავის არ გამოუთქოს ინიციატივა, რომ დაეწესებინათ სანქციები რუსეთისთვის და რაიმე სერიოზული, ასე ვთქვათ, რეაგირება მოეხდინათ. ეს იყო შეცდომა და ჩვენ ამ შეცდომის შედეგებს ვიმკით დღესაც. ეს არის პრობლემა. ყველა მეთანხმებოდა ამ შეფასებაში, სხვა შორის მინდა ვთქვა. Ასევე მე მქონდა საუბარი იმის თაობაზე, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან, თუმცა სიმბოლური, მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს შემდეგ ეტაპის, ანუ კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. Მე მათ უთხარი, რომ ჩვენი ქვეყანა არის სრულად მზად და ჩვენ ივნისის ბოლოს დაახლოებით უკვე დავასრულებთ ყველა ამ პრიორიტეტის შესრულებას და არჩევანის შემდეგ უკვე ბოლო სიტყვა სათქმელი იქნება ევროპაზე. მე მათ უთხარი, რომ ამ სიტუაციაში, ამ მეტად რთულ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, პოლიტიკური გადაწყვეტილება არსებობს ევროპაში, რომ საქართველოსაც, როგორც მოლდოვას და უკრაინას მისცეს სტატუსი, ასევე მოგვანიჭონ ჩვენ სტატუსი. აი, ეს იყო ძირითად საკითხები და ვუთხარი, რომ წინა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენც აბსოლუტურად გაუგებარი იქნება, ეს იქნება მორიგი უსამართლობა და იქნება ძალიან დიდი სტრატეგიული შეცდომა. ამაში ჩვენი კოლეგები მეთანხმებიან, ჩვენ, მე ასევე მქონდა რამდენიმე სხვა ონხრივი შეხვედრებიც, მქონდა საუბარი პრეზიდენტ მიშელთან და სხვებთან, სხვა ლიდერებთან, ევროპელ ლიდერებთან, და მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ შევინარჩუნოთ და ამას სხვა შორის ყველანი დიდი, ასე ვთქვათ, ახტუანებით ხას უსვამე, რომ ჩვენ მოახერხეთ მშვიდობის შენარჩუნება, სტაბილურობის შენარჩუნება, აი მიუხედავთ ამ გამოწვევებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. Da, ce mi-am divorțat în? Ai să iei cum tăuari sau vrei? Ati ochi din răgază unii lebi. Iba tu. Candidatul ăsta este unul dintre cei mai buni. Iba tu. Italian pe lider, pe lider sau vrei? Este cine am bine drum? Și cine îmi xarșu cerin? Să cartul se vreo cum mama vas? Axla geriari să cartul oze romșii asrulos reforme bio. Ai tu cine am poziție bine musmeni și am te groguri. Când scobe bide tu gău. Pozitiv urigată cu tine lebi. Musmeniș molodinit lispolos. Მე ვისაც ვესაუბრე ჩვენს ევროპელ კოლეგებს, მეგობრებს, ყველასგან მივიღე სიტყვიერი დაპირება, რომ ისინი მხარს დაგვიჭერენ, როცა იქნება განხილვა ჩვენი საკითხის. ისინი აღიარებენ იმ პროგრესს, რომელსაც ჩვენ მივახციეთ. ესმით ძალიან კარგად, რომ ჩვენ ქვეყანა არის ძალიან რთულ მდგომარეობაში
და მე მიმაჩნია რომ ძალიან რთული იქნება სხვა აზრის გამარჯობა იმდენად კარგად ესმით ეს რეალობა. Ai să mi duc de metcua, mi-o reșe gîtcua. Იყო ასევე კრიტიკა 600 კილომეტრიან ეპიზოდზე თქვენი სიტყვის და ანუ ითქვა რომ ასპირანტი ქვეყნის ლიდერი არ უნდა ადანაშაულებდეს ნატოს. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე, რას უპასუხებთ იმ ოპონენტებს, რომლებიც უკვე მესამე დღეა რაც აკეთებენ კომენტარებს ამ თემაზე? ეს იმდენად ჩემთვის არასერიოზული იყო. Თქვენ რომ არ გეკითხათ, ეს შეკითხვა რომ არ დაგესვათ, მე ალბათ ამაზე არ გავაკეთებდი კომენტარს სხვაგან, ჩემი ინიციატივით, მაგრამ რადგანაც გითხეთ, მინდა კიდევ ერთხელ განმარტო ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობისთვის, რომ მე ახალი არაფერი არ მითქვამს. ამას იმეორებდნენ და ამბობდნენ მათ შორის ჩვენი ომის შემდეგაც, თუ კარგად ნახავთ თქვენ ყოფილი ევროპელების და მოქმედი ევროპელი ლიდერების გამონათქვამებს. Სულ რამდენიმე დღის შემდეგ, უფრო მეორე თუ მესამე დღეს, ქალბატონი ურსულა ფონ დერ ლაიენი გამოვიდა იგივე დარბაზში, ორსტები ბრატისლავაში, მანაც სხვა ფორმულირებით, უბრალოდ სიტყვა ნატო სამაგივრად თქვა ევროპული ოჯახი და თქვა რომ უკრაინა იმის გამო იჯებათ როგორც იყო, მე არ მინდა რომ უბრალოდ დავამახინჯო მის ნათქვამი, ევროპული არჩევანის გამო თურმე ესე იგი მოხდა ეს ომი. მე ვთქვი რომ ნატოს გამო მოხდა, ნატოს გამო კი არა, ასე ვთქვათ, უკრაინის სურვილის გამო. Და ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ასე რომ ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, როგორ ამახინჯებენ სიმართლეს, რეალობას. აქ ახალი არაფერი არ თქმულა. მე რა თქმა უნდა ნატო კი არ დავადანაშაულე მის დაწყებაში, ეს რა თქმა უნდა აბსურდია, ხო? ამაზე როგორ შეიძლება სერიოზულმა ადამიანმა სერიოზულ კომენტარი გააკეთოს? მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ არაპროვოცირებულია ეს ომი. ეგ რა თქმა უნდა გასაგებია, ჩვენ ამაზე თანხვდებით და ჩვენ ყველანი ამ შეფასებას მხარს უჭერთ. მაგრამ თავარი მინდა თქვა, ასეთ ვითარებაში, როცა ქვეყანა, ჩვენი ქვეყანა არის თავად ოკუპირებული, თავად თავის გამოწვევები აქვს და გაცხადებული მიზანი აქვს, რომ გახდეს ნატოს წევრი და ევროკავშირის წევრი, ამ დროს ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრო ადანაშაულებენ ასეთ არასერიოზულ, ასე ვთქვათ, არასერიოზულ ბრალდებებით ასაჩუქრებენ, ასე ვიტყოდი. რა თქმა უნდა არის ძალიან სამწუხარო. თუმცა მე არ მიკვირს, ეს ძალიან მავნებელი და ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების მოღალატე და ინტერესების ძინადი მებრძოლი ძალებისგან და მათ მიერ დახერევებული კორუმპირებული ლობისტებისგან მე არაფერი არ მიკვირს. საერთოდ არც მაინტერესებს, იმალე გითხრათ, ისინი რაც იყვიან, მე მაინტერესებს ჩვენი ხალხი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ინტერესები და ჩვენი ხალხის ინტერესები. და მაინტერესებს ის, რომ მით უმეტეს მიუღებელია ნებისმიერი კრიტიკა იმ ძალისგან, რომელმაც ომი ვერ აიცილა, რომელმაც დაკარგა ტერიტორიები, რომელმაც ჩააბარა რუსეთს ჩვენი ტერიტორიები, დაუთმო და შემოიყვანა ჯარი და დააკანონა ოკუპაცია და ამის შემდეგ გადასცა რუსულ კომპანიებს სახელმწიფო ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა, კრიტიკული ინფრასტრუქტურა, გაუხსნა ვიზო რეჟიმი და 1000 პრივილეგიები მიანიჭა. აი ამ ძალასთან, რომელმაც უღალატა ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, მე რა თქმა უნდა არავითარი დიალოგი არ მექნება და მათი მხრიდან ნებისმიერი კრიტიკა არის აბსოლუტურად მიუღებელი. 600 კილომეტრთან დაკავშირებით. ხა, საზღვრის. იბატონ, რაც შეეხება ამ საერთოდ ამ ასე ვთქვათ საკითხს, მე ვფიქრობ, ისევ გამიმეორებდი, რომ ზალას, რომელმაც სწორედაც რომ განაპირობა ჩვენი ტერიტორიების ჩაბარება რუსეთისთვის, რომელმაც განაპირობა აი ეს დიდი უბედურება და ამის შემდეგ მოუწერეს ხელი კაპიტულანტურ რეზოლუციას, რა თქმა უნდა ასევე მიუღებელია და საერთოდ სასაცილო რაზე უნდა გავაკეთო კომენტარი. ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვენი ქვეყნის კონტროლირებადი საზღვარი თითქმის 600 კილომეტრამდე არის, კონტროლირებადი, არაკონტროლირებადი არის 300 კილომეტრი. ჩვენ ამის გამო ძალიან ბევრს მუშაობთ, რომ ეს 300 კილომეტრიც დავებრუნოთ და გახდეს შესაძლებელი და რეალობად ვაქციოთ ჩვენი ქვეყნის გამთლიანება, ჩვენი ქვეყნის გაერთიანება და დეოკუპაცია მშვიდობიანი გზით.
Amaze, mi-mgoni, ăla normalul radamias, kitko ar gaușteva. Șuenim tavari amoțanaris, șuenim cum zgaertianeba, șuidobit, stabilurubit, da, kitit gaubit perspectiva. Vadă, premier, tu când eu pune tebi, când eu le beru, stau, când eu cam tlijane bis motivit, kitko scheli supleba, uar sangur, nato zeda, e o declarireba, tu când eu cam tlijane, eu stau, da, mi si declarireba, rasu, pasu, hep, tu pune tebi, stau, lebit, ai am mimar tulebit, a kete pe când tlijane, tu pune tebi, scamalo. Argumente arasebos, mi-am asuet, kodi, cu ela criticos, Machoris im da kirov lobistebs, romlotats tsaren didi raudenobit tanxalq dagebuli sagashulis khelisprobis drosas da shemdegats akhla chven kargad vitsit machoris bolo periodchi vitqudi rom millionebi dakharjes tundats chveni kveqnis imidjis dazianebis kampaniashi mogatsenebat ro sagashulis ojakhma millionobit dollari gadaikhada dakharja rogorts amerikul kompaniebs gadaukhada ase evropul kompaniebs imistvis ro chveni kveqnis reputatsia imidji daezianebinat Da, mi-am is axna, da, mi-am dat zalien biurge, ce se urbe colegii pe tarom, s-a gauzit un miarovat samet, a armut samet, da, se șemdic. Oila perze, aiam oila brau de baze, oila mcili same baze, zalien martivi, da, zalien zelier, i-am odrulat, pasuhi gaeca, Strasburgis, ca dați cu telebis, ședegat, telies, ais, pinzuri campanii rumeța, armut, ce un cuvânt, si namdic, ce un cuvânt, si imidži, da, sa zien nevlat, Chamu Irecka, Amirti, Talian Samartin, s-au ridicat cu drept. Strasburgma, când ați spus arom, Sakarto Staurobaris, Martali, da Sakashuli Aris, Mutuan. Da, cu el aici, Binzuri, Silisam, Romelit, Mudinarob, da, Niaguaris, Sakhir, Teosum Soplioș, Teosum Soplioș, tu încarga de citrom, Teosum Soplioș, Mozdes. Informația vim stau, văd, că sunt Moz Amlet, Mokalit, da, se șem, de Oaz Amlet. Ca am ușor, vara periactă. Ratom, ratom, muare și ori, dar ratom gipa sudase. Ai rugurț u argumentul, da, usa puzului, cum telies critica, da, pravde bebi. Asetiv usa puzuluaris, matiganska de bebi. Hato stand dacă și rebit, čuini titkos surulis, ce za hebru, čuina argumin arts, natu arts, urca și amdros, hoela zemeti, da, erta de tizala, vinska aketa. Maximumi, da, realuri și de gebi mutana, čuin schalks, var čuin. Asociere și dahmeba, tauspali vacroba, uizo regimi, europoli perspectiva, ta NATO samhedro, eștoprivit, baza romelis, migauseni, baton s-o dăm ca nertat. Ai saris, ședegevi, megobrebu. Ce e ședegevi, tu da vascunat, gava că tu da scunebi, dar ai halbe narativ, zero medes, o tu ce e oponentebi. Apelirebe. Batonul premier Zelenskis განცხადება მოისმინეთ დარბაში მისასალმებელი სიტყვის დროს მან თქვა რომ რუსეთის მოსაზღვრე ყველა ქვეყანა უნდა იყოს ევროკავშირის და ნატოს წევრი და ახსენა ამ კუთხით საქართველო მაგრამ მისი გამოსვლის მეორე ნაწილში როდესაც იყო მეორედ ნახსენები ჩვენი ქვეყანა იყო ბელორუსთან ერთად და ზელენსკიმ თქვა რომ დანაშაულებრივ უკანონო საქმიანობაში ითრე Reven, Belarus, da, Belarus. Ras, cu cine ați luat? Ras, cei din Leba, da, în pasul canonova, da, ras, nu vi se poate să ajute. Cavigi. Nu, pe rolul și mi-a dat cu arom, e spirul și mi-a dat cu prezident Zelenski da, esro, am și hot ras, mertira mi-a dat cu arom, euro, isev, medzalian, asta e cu at ganuisti, imis camurat scrie pe Ucraina și. Ata sub dadamieni rubeva povodre, nadgurdeba infrastructura, kalakebi, da se șemnec, da, paușobi, kalebi, ohucebi, kolanin, da zaraldebia na iam brutaluri, sa stegi omit. Mertira minda, ghide vrtha usurvo, omșim hop, kueganas, mșuidoba, am omis male da sruleba, da kueganis gamtlianeba. Hraciheba Zelenski zganska deba, smeja ma se comentar su vergava keteb. Es kuegana omșia, vitunac omșia rezda, mi-ar mindarom, Garcoul este pe care s-a pus de sașul, mi se scoa. Ce e nicio țară, cotim musul ne-a dat mie nimic. Machoris, asta e dau mate, dirum, sam suharul e spacti, rom Hșirad, Zelenski, da, mislim, tau robis ganska de bebi, srul, tanhoi drașiaris, ce e nicio etnis, șignit mokmedem, trud za lepten. Gulismo, pe structurile opoziției, romeliți, arape saraketevs, tundați, eurointegrații zgaze, რომ გამოიმარჯვა ქვეყანამ, რომ მიიღო სტატუსი და აი ეს არის ეს კნებოდა ჩემი კომენტარი. Კიდევ ერთი რაც მინდა რომ გითხრათ, ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სათქმელი რაც მე ჩამოვიტანე ჩვენს ევროპელ კოლეგებთან იყო შემდეგი რომ თუ რეალურად ევროპას და ჩვენს ევროპელებს სურთ რომ იხილონ მინიმალიზებული ასე ვთქვათ, შემცირებული პოლარიზაცია,
მიმართ უთხარი რომ სტატუსის მონიჭება ავტომატურად შეამცირებს და იყოს მინიმუმამდე ქვეყნის შიგნით არსებულ პოლარიზაციას. ეს ხარისხი ავტომატურად დაიწევს. Და მათ ეს არგუმენტი მოისმინეს და ვფიქრობ გაიზიარეს. Ideea este că mi-a dat cuarom. Turumili mi-a suplibam. Raime, concretul, heșe sahebi, ca acheta, ce unii pune eurointegrații zgaze, ani ghiu NATO zgaze, e soar ce Da, pirat mim conda pativi, helmu mezera, sirebi și dahmebas, au spus vorba ce roba sub vizor regimi, ce îndros da i hura, te vade bulba da mi și îndegahta, nu cu ca ixna vizor regimi, mim conda pativi, helmu mezera, opse organat schadze rumene ce un șarșen și uitane, dar mi-e vite Europul perspectiva mi s-a buzoze, dar n-a cehmen NATO-s, ce un arșe guicerebia, ți-a lis cumeva. Ce un mic auit, ce timp tavari contributori, ce un igiarebis, avaneci, manam de irakșit, ce mi premierul bizdros ca vaccinuit, Central Africa se publica și ce un igiare, dar aserom, mi-e picroprom, ce un isurvili, ce un ias motivația, Aris, mi-a picrop moitans, concretul ședegeps, da, mi-a picrop rom, ciuen, ela mertat, unde gava că tot maximum mirum, ide o promită da vahlovot, ciuen, cu ca în Europa, de NATO. Idi maluba. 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 Idi maluba.